მოგესალმებით. მოგესალმებით, ცეკვის სტუდია. ხის ჭავჭავის სტუდია. შენი აზრით ხალხს რატო უყვარხარ? რითი შეყვარე ხალხს თავი? ანუ ძალიან ბევრ ხალხს უყვარხარ, მართლა. იმიტომ რომ შენაირი ადამიანები არ მიყვარს. ჩემნაირი როგორი? დაბალი? აი, დაბალი არა, აი ცეკვის სტუდიას რო გახსნიან და უცებ რო გამდიდრდებიან და კარგ მანქანებზე რო დაждდებიან და ქვევით რო აღარ ყურებიან. რა კარგ მანქანაზე ბიჭო? ანუ შენ უცებ ვერ გავიხსენე, შავი თმები გაქვს. აა ხო, ეხა შავი თმები მაქვს, აღარ მაქვს წითელი. წინა იმაზე ხომ მეღადავებოდი წითელ თმებზე, იმის მერე გადავწყვიტე, რომ აი, ჩემი იდენტობა აღარ იყოს წითელი თმა. როგორ არის ცეკვის სტუდიები? ცეკვის სტუდია, ცეკვის სტუდია. წითელი თმები ყველას. ბავშვები, ოთხი ბავშვი. სახლი ვიყიდე, სახლი ვიყიდე. ბიჭო, ესე იგი მუშაობ, შენ ვიზე რას ღადავებ, ანუ დღე-დღეზე რაღაც ახალი იუთუბერებზე, არა, იუთუბერები ეგრე არა ვართ, რომ აი კალა რომ მაგალითად გასივდა და დამახინჯდა და მე არ მიმიბაძია იმისთვის, იმიტომ რომ იმას თავის იდენტობა დაუტოვე. არ დამახინჯებულა, უბრალოდ გასივდა. მართლა კი არ, გაპუტკუნდა. ჩემი ქმარიც გაპუტკუნდა ძალიან. არა, აი ის იმას უჯობ, კუნთებს აჩვენებს და გაპუტკუნდა, აი ბაცუცი. რა კუნთი? ეგ იგივე არის ბაცუცი რო დაუძახო. არა უშავს, ზოგადად ჯანმრთელ ქორწინებაში რო ხარ სუქდები. მაგიტო არის ჩასუქებული. ჯანმრთელი ქორწინება რა არის? ჯანსაღი ბოდიში. ჯანსაღი ყველი და ყურზე ხარ მარტო თუ აი აი შენც ხომ მომატებული ხარ? მომატებული მე პრობლემები მაქვს, სიბსინური წარმონაქმნები მაქვს. კი არა, მოვიმა, გეტყვი მე რატომ მომიმატე. ღამის 5 საათი ხო არის. მახარ არ შეჭამო შენ რომ იმიტომ რომ შენ და აი სანამ მაგას დავამთავრებ, აი ეს გამოლაგებული მაქვს. ორი წამი ადექი და გადმოჯექი აქეთ. პროფილი მაქვს ხო ის კაიო და შენ რა გონია, ანუ მე ორივე კაი მაქვს. ანუ ეს პროფილი მაქვს უკეთესი და აღარ მინდა რატო? აი რის გამო? აქედან დედაჩემს ვგავარ, აქედან მამაჩემს. დებილია. მართლა არ და არ გინდა რომ მამაჩემი ჩანდეს? არა, მამაჩემი სახე არ მომწონს აქედან. და იყუროს იქით, სუფე ანუ ერთ წამი, აი დააკვირდე ხა, აქეთ ხო უფრო ფემინური სახე მაქვს და აქეთ კაცური. აუ ბაზარია რა, ჩემი დეს. კიბორგი მოზიშული. მართლა ეგრეა, ბიჭო. მართლა ეგრეა. ფურცელი შეგიძლია სახის ფორმაზე რომ მოჭერო და ესე სარკე. აუ მოიცა რა ერთი. გადმოჯექი და დანას გადავცვლი. აი. შენ ხო ორივე მხრიდან ლამაზი ხარ. ბიჭო! მოდი მე ეგ რო არ მენახა გადმოდი. არა ძმაო, მე რაც ვნახე, რას იძახი? გამარჯობა. ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფ. ღმერთმა ჯანმრთელად გამყოფოს. არა, აქ ეხა აქეთ მე ვარ ცუდათა და. აი. კაი, შენ აზრი არ მაინტერესებს. რა გააკეთო, იცი? დამიძახე ხოლმე რო აი, მოვემზადო აქეთ ამ ხარი დამახვედრო. არა, მართლა არაპროპორციული სახეა. შენც გაქვს შეიძლება, უბრალოდ ფემინური, აქ ფემინური სახე არც ერთი არა მაქვს. აბა ეს ხუდი იმიტომ დავიფარე მეგობრებო, რომ ეს გადაცემა დღეს ჩაიწერა ორივე და თქვენ რო არ გეთქვათ რომ ის არისო. განსხვავებულად რო გამოიყურებოდეს. კარს ეგ დედა მაიკა გაიხარდა და რაღაცეები, ერთი გაქვს ჩემისა და მეორე რაღაცეები რო არ დაგეწყოთ. სულ მაბულინგებდნენ მაგაზე ბავშვობაში მქონდა ხოლმე. მერე ვიტყუებოდი ოთხი მაიკა ესეთი თუ ერთი მქონდა ხოლმე. აა, ვიცი, ჩემი კლასელიც იყო და ზედ ბევრ რეცხავდი ხოლმე. ჩემ კლასელსაც ესე კითხეს, რომ ანუ სულ ერთი და იგივე რატო გაცვიო და ანუ რეცხავო. არა, ნუ აი. უ! და მერე თუფაკი დაიბადა მანდ. ერთხელ თუფაკმა რა უთხრა? თუფაკმა კონცერტზე ის ხალხს რა უთხრა? ესე დადგა და თქვენი დედა ის ყველას. კი ვიცი, ეგ გავლილი მაქვს. ეგ კაცო ჩემი უბნელები არიან. არა, არ არიან, მაგრამ ნუ იგივე უბანში ვცხოვრობ მეც რა. დღეს ჩვენი გადაცემა მაგდას პროფილი. არის. დღეს არის მაგდას პროფილი. რაღაცებს დავჭრით და შევჭამთ იმედია. იმიტომ რომ მშერი ვარ. ეს ძალიან მშერი მოვედიოდა. დღეს არის შუაზე გაჭრა აი. ხო. და მე მგონია, რომ საერთოდ არ გაგაჩნია შენ იმის უნდა რომ რამის მახარა მართლა ძალიან კარგი მახარა მართლა ძალიან კარგი ადამიანია. გრძნობა მას. ნახეთ. უტატატა უტატა. ზას აუ ჩემ და ქალს ძალიან უყვარხარ მართლა. ცეკვის სტუდია. მაშინ მოგწე რომ დაბადების დღე მიულოცე თქო. მაგრამ შენ ადეკვატურად ამიხსენი რომ არა, ანუ არ გიცნობდი ოღონდ მაგ დროს რა. აი გამღიზიანდებოდი ძალიან. ცოტა ისეთიაო რა, ანუ არ გამღიზიანდებოდი ძალიან, ვერ ვიტან, აი აჩქოს ხე. არა, არ გაღიზიანდი, მართლა კეთილად მომწერე. მართლა? კი. ეტყობა კაი ხასიათზე იყავი, ან ნაჭამი არ ვიცი. შეიძლება ინფლუენსერი, შეიძლება სტუდია რო ქონდა მაგიტო. ისე აი ყუნწი თუ გინდა მოვაჭარ. ყუნწი მოაჭერი რომ წეღან თქვა რომ ყუნწის გამო ეს რო ესე წამოვიდეს. მართლა ცოტა დანებთან პროფილი კი არ გივარგვა. იქ აქედან იქით რო გაჭრა შეგიძლია? აი. აი მაგრამ ესე აუ ხელს მოვიჭერ. შხვაპან. ნუ არ იწუწავ. აუ მაგარია, სოფელს ვერთობოდი ესეთი უაზრობებით, ძალიან ვერთობი. და შენ რა გონია სოფელი დატოვე მაგა? სოფელი დავტოვე, მაგრამ სოფელმა არ დამტოვა. ძალიან მათ ძალიან მნიშვნელოვანი საუბარი არის, აი. ოკეი. მაგრამ პირველ მანქანად რას ისურვებდი? აი რა არის ნორმალური პირველი მანქანა? ნორმალური თუ აი პირველ მანქანა, აი წავა რა პირველ მანქანად ეგ ეგ. რა ვიცი, აი Hyundai Sonata. ეგ ფემინური სახით რომ იტყვი, კაკეთ არა იქით. Hyundai Sonata. დავიწყეთ? მიდი, ხო. მე რას მელოდები? დავაი. აუ, ვერა, ეს რა არის? აუ, აი შენი სახესავით. თუ ვერ გაიგეთ, გეტყვით რომ აჩიმით რომ ჩემი სახესავით არის. ეს მარჯვენა პროფილი და ეს მარცხენა. აუ, ისე ძალიან კაი სუნი აქვს. მწვანე რატოა? მის მიმართ აშკარად ვერ გავჭერი. სწორად. ვაიმე რატო? ეს რა არის? მე მგონია რომ შენ უფრო ცუდად გაჭრი ვიდრე მე გავჭერი. მე უფრო დებილი ვიქნებ. რაღაც არასწორია, ანუ ეს ყუნწი ხო შუაში უნდა ყოფილიყო და ყუნწზე ჩავარჭე და. ანუ იმენა ნესვის ბრალია. ანუ არ ენდო ნესვს. ხო, აი რა ვიცი. აი გავითვალისწინებ, შემდეგ ტური უკეთესი მექნება. აი თუ ჭიდი გაჭერე. აი ეს ახლა აუ ეხა ამას დამუღამებულიც აქვს, რა ვიცი. კი, ნესვზე ვარ სულ. ვაიმე. შანსი გაქვს. გაქვს შანსი გაქვს. ბიჭო, რატო? ანუ მე აშკარად არ მაქვს და. რაღაც არა ესეც. არა, ხალხო, ნახეთ, ძალიან მომეც მე ესეც დაგიდებ აქეთ. მიდი აბა, დამეხმარე. დადე მიდი მანდეთა. კილო 412. 14 და 12. კარგი, 1412-ს გამოვაკელი 971. არა, მოიცა, ვატრაკეთ, ბიჭო, მოიცა, ეს მილიგრამი არის აქ. გრამი, აი ეხა დავდოთ, აი. 1412-ს გამოვაკელი 970. 452? აუ მე წაგება არ მიყვარს. თან აი ეს რაღაცეებში. ხო და ძია მოვიდა. ნახევარი კილოთი აცდა, ბიჭო. რამდენი? 250 გრამი ზუსტად. კილო 350 და კილო 100. ეს პროსტა ეხა გაგამხნევე კი არა და მაინც სტუმრად ვარ და პატივ ვეცი. შენ საკ ა პრიზი გვაქვს აჩიკო რამე? დავაწესოთ. 500 ლარი. მართლა? გეთქვათ თავიდანვე მეგობრებო. რას უზავდი აი? ფული გაგაჭრევინე, აი რას უზავდით? არ ვიცი, არ ვიცი. მზად ვართ? აუ კი, კი. არა. აუ, მკვდარი გველი არავინ დამინდოს. ვა ბიჭო. აუ რა კაი ხო არ წაიღებს აი ძალიან მაინტერესებს დანით ჩუსტი რანაირად უნდა გაიჭრას. ხო არ წაიღებს. 37 38 შენი არსებული გადავჭრათ. კი. ოკეი. სულ ახალი რო წაიღო. სულ ახალი კეტები და ისიც ჩეთერი რო არის დააბალანსე. გოიმო. აი ისე გავჭრი როგორც დაგიბარებია. გადავითვალო ზოლები. სიგიჟეებს აკეთებს, ბაზარი არაა. კაი დანაა. არა, არა. ვაიმე. აი ერთ შანსს მივცეთ რომ დაამატოს. აუ, ზედმეტი ჩუსტია. აქედან მოაჭერი და იქით დაამატე. ზედმეტი ჩუსტი. მადლობა ამ შანსისთვის. მე შეიძლება ვენა გადავიჭრა. ბიჭო, რეებს აკეთებ. ეს სახლში არაფერს არ ჭრის. ეხა მე დავდებ. მე მგონი შემიძლია. 61 60! არა. 61. 63 62. 60 63 რა ეგ. ერთი გრამი აცდი. კი, ერთი გრამი აცდა. კარგი. კიდე ერთი. ერთი გრამი. კაი, ეხლა. 60 ერთი უნდა იყოს. სხვა არა, 4 გრამით აცდი შენ. 52. უი. აი ეს შენ გადმოგეცემ ეს. 2-1-ია. შეუბედურო. აუ. ესე შესკენ დაყარე. არა, ისე უკეთესი იყო ვიდრე ნესვის ამბავში რაც დავამართა რა. That I've been playing with fire. Don't give a shit if I burn a bridge. Me and this money. აი მე ბულკები, მომეცი აქ. ჯერ გაჭერი, მერე ჭამე. აუ რა კაია. უფ, მართლა რა გევრიების. ეწამ საჭმელად არ დაჭრა, მერე შეჭამ მაინც. ეხა ხო, ეს სად იყიდეთ ამ ხელა რაღაც სად ნახე? საღო, საღო. ყოჩაღ უნივერსამი. მიდი ჯერ შენ გაჭერი რა, არ ვიცი, იქნებ ინსპირაცია მაინც ავიღო. რა? არა, ზედმეტი იყო და მოვაჭამე. რომელიმე თუ ფიქრობ რომ დიდია შეგიძლია ამოაჭამო ცოტა. აა, კი ბატონო, კაი. შეგიძლია ამოაჭამო რამდენიც გინდა. არა, ეგ არის უნდა გაძღეს მაშინ. იმდენიც მეტია ის შეჭემა რომ უნდა გაძღეს. დადე შენ. დაუშვი ხელი. გეყო. ე! ჭამს შეჭემა. რა ეხლა ეყოფო. აწონე მიდი რა. ე. არა, მართლა. კრემი გაზომე? 122 არც 16 იმაში. 122. მოკლედ რა და არ მოგეჭმია ბიჭო. რატომ მოაჭამა მოზიშვილი? ხო და მომეცი ეს აქ. უი, არაფერს. 6 გრამია სხვა. რაც მოაჭამა ის აკლია შეჭემა. ეხლა ამას მოვგუდავ. აჩი. იმან გითხრა ზედმეტსო და ცოტას მოაჭამე კიდე. მოიცა, ამასაც მოვაჭამ ცოტას. რო დასვა ზომები? ხო რა, ზომა ზომაზე. ფუ შენი, კაი დაიკიდეთ რა. კაი. რამდენი? იდოს, იდოს. 6 გრამია სხვა. არა, ერთ წამი 6 გრამი, ხო. დავაი. აუ არ და რა კარგად მქონდა თურმე გაჭი. კრემია. ეხა აბა არა, სო. დადე დადე. რა? დადე. დებილი არის ბიჭო. ნუ იტყნი. აი იმასე მე ერთი ქულა ჩემია. რა, აა თქვით რა. 151 და 96. ანუ მე აქ შეგროვდა შეჭამთე. მე რომელსაც ენა აუსვი ის შეჭამა. ეს ღარი არ მიყვარს და თუ გინდა შენ შეჭამე. შოკოლადიანი არ მინდა. თავზე ეგ რატო გადაევს მართლა? იმიტომ სხვა მაცვია. მეც მინდა რამე თავზე. გადმოგიგდო? გემრიელად მიირთვით. აქ წეღან ჩუსტი მედო და ეხა ეხა აი თემ სად ვიყე? პირი ჩუსტის უნდა მოიწმინდო. საქართველოს მობილ ბანკში შეგიძლიათ უკვე იყიდოთ კრიპტოვალუტა და გააკეთოთ ინვესტიცია, ვისაც გინდათ, რაც ძალიან კარგია და ჩემთვის ძალიან სასიქადულოა, იმიტომ რომ როგორც იქნა კრიპტოზე ლაპარაკი დავიწყეთ და პირველი არის საქართველოს ბანკი, ვინც ამაზე, ესე ვთქვათ, მოგვცა შანსი, რომ სხვადასხვა კრიპტოები ვიყიდო ხოლმე. შეგიძლიათ რომ მილიონი პლუს ქულა მოიგოთ, ყოველი მე 50000 ტრანზაქციონელი, ესე დავარქვი მე ჩემ ენაზე, მოიგებს მილიონ პლუს ქულას, ხოლო დაბალ მომგებიან კატეგორიაში არის ყოველი მეათეც მიიღებს რაღაც რაოდენობის პლუს ქულას. მოკლედ. ეს იყო ჩვენი ფინანსური, თუმცაღა ეს ჩვენ საჯარო არასდროს არ გავძლევთ ფინანსურ რჩევას, ეგ ყოველთვის გახსოვდეთ. ფინანსური რჩევა მხოლოდ ავტორიზებულია, აი მაგალითად ქალბატონი მაგდა, დიახ, რომელ კრიპტოვალუტას ურჩევთ? ბულკი, ბულკი. შემდეგი კითხვა, სქადა. სად ვართ? ხო. Heard of it, I've been playing with fire. Don't give a shit if I burn a bridge. Me and this money. 2 1 500 ლარს. გახსნით რა. 500 ლარს აკარგავ. ძმისშვილი. აუ, ჯერ არაფერს არ ვკარგავ. ქულა ხო ჩამithვალეთ მე. წარმოიდგინე, თან ჭამ და შეგიძლია რომ 500 ლარი მოიგო. შენ დაკარგავ თვალს. აი, ესე გამოიყვება, ესე უცნაურად, ბაჭია. ეს თუ ბაჭია. და ეხა ეს თხილები უნდა დავითვალო თუ მოკლედ რაც არის რა. თვალში ხელის წონა არა გაქვს? ბიჭო, რა ფინთად ახსნის უ ყველაფერს და. მე მეყურებინება. არა, კაი სუნია აქ. ეს არის იტალიური შოკოლადი არის. რა ღირს? 50 ლარი. თითო ღირდა 50 ლარი. შენ ხო არა გაქვს შეჩემა? მართლა იძახი? რა იყიდე ფულს? მოდი ეს შევჭამოთ. და ბარაბო რო ყოფილიყო აძინხრენი არ არის? რატო იყიდე 50? და გეყიდე ის თოვლის პაპის დედა. შოკოლადები რო არ შეჩემა. ორლარიანი. რო შევჭამოთ ცოტა რაღაც ზომამდე და მერე რო დავჭრათ. არა, რა უნდა შევჭამოთ რაღაც ზომამდე. ჯერ გაჭერი და მერე ჭამე რამდენიც გინდა. აა! კაი, ესე იგი ყური თავი, ტანი, იგი ეგი. თავს არ მოვაჭრი. ესე გავჭრი რა ეს? როგორ შევოდი? ეგრე, ეგრე. კი, კი. ეხლა ააგდე და ისევ დაიჭირე. კი, კი, ეტევა. კი. დავაწვინე, ოკეი. ერთი გაჭრის უფლებაა, ხო? ეხვსო. მიდი ჯერ შენ გაჭერი. არა მგონია ჭკვიანური იყოს ეგრე არა? თავი ხო სხვა და ტრაკი სხვა. შემეშვი. კაი. შენ გაჩვენებ სეირს. ბიჭო, უკუღმართი რატო ხარ, შვილო? აი. ესე რატო ჭრი? მიდი. 3 2 მოიცა. 1. რასა მოიცა? მიდი. თითი გაიჭერი? არა, ჩემ ფრჩხილით. ოთხი ცალი, ოთხი ქულა მოკლია თუ რაც არის. ოთხი. ხვით რა, გაი. კაი, არა, სამი, სამი, აი, არა, სამი, 80 და 83. არა, რა, აბა კი 80 და ეხლა. აჰა. აი 80 და 83. რაღაცა მოაკლო შეჩემა. ერთი წუთი, დადე ნორმალურად. ვაიმე, ესე იდოს. აი ეხლა 83. წე, ეს წამი 82 იყო და გაუშვი. ორი, ორი იყო განსხვავება. არ იყო ორი, აჰა. წააგებს მაინც. შუაში. აი. აი. აი, აი, სამია. 83. სამია განსხვავება. მიდი ერთი ვნახო. რისი მაქნისი ხარ? გოიმი. ხელი გაუშვი. თქვი. 91. ა დაადო შეჩემა. ხელი ვერ ხედავ. რაღაცა მოაძიძგნა. ერთი წამი ხარ. დაბრუნეს აქ. 91 და 82. დავეწიე მახარას, ორით ორია. რაო 500 ლარიო ვოვო? ეს რა კარგად წმინდავს ხელს, იცი, გაუსვი. ხროხიანი. ო ძალიან დამენანა ეხა მის დაგლეჯვა. შეფუთე და ანუ წაიღე. 100 ლარი გვიდევს, 100 ლარი შოკოლადი გვიდევს ეხა აქ. რა არა, არ მინდა, ნაოფლარია. ნაოფლარი რატო არის? გაიჭრა ერთი. ე, რა შინჯე, მოდი. ბობიკო, მოდი. აჰა. მართლა გეუბნები. ძალიან მიუტარე ანჩიკო. არ გინდა, ოფლიან ხელის გულში ქონდა ჩადებული. შენგან განსხვავებით, მე ესე ვჭრიდი. შენ იდაყვით იდექი ზევიდან. ო ძალიან ძალიან გემრიელია. რანაირად მომიგო ამაში? ჯერ საცხარ. ბაღდანას ძალიან ბევრი კვირაში ორ კონტენტს დებს. ერთი არის ცეკვის კონტენტი, მეორე არის საკუთარი მანქანის ძალიან ბევრ გამალიაჟება. რაღაცას, ძალიან ბევრ რაღაცას ვდებ TikTok-ზე. YouTube-ზე ჯერ ფიქრის პროცესში ვარ. ნეტა შენ თუ ანუ შენაირი ენამახვილი არ ვარ. ენამახვილი არა, აი ზურგით სიტყვან ენითა, მაგრამ ის არის გეზარება რა. არ მეზარება. შენ ახლა ბიჭებს არ ეცინებათ გოგოებზე. და მარტო გოგოები არ მინდა რომ იყურებდნენ. გოგოებს ეცინებათ? გოგოებზე. ისეთ პონჩიკი. ხათრის პონჩი მაინც. ერთ-ერთი ქალებსაც და შენ ეს არის ქალური სოლიდარობა. რა ქალური სოლიდარობა ბიჭო? ქალებს ქალები არ ევასება, კაცებს ქალები არ ევასება. ეს ჩემ ლექტორებთანაც დავამუყამე რა, რაღაც ამბავში. გოგოები დიდად არ ეხატებათ გულზე სამყაროში ხოლმე. თავს კი არ გაცოდებთ და რაღაც. რეალობას გეუბნებით. დაფიქრდი ეხა. არა, ვერ გავიგე რა დებილობა თქვა. არა, რატო ვთქვი დებილობა? კი, კი რა. მოიტანა ჩიკო. შემდეგი. This shit gonna be the death of me. It's getting kinda clear, but it's okay. აუ რა კაია. მე აღარ მცალია. ეს მართლა კაია. ფუ. რაღაცეები აბა დასუნე. ფუმფუხები აქვს. არა, ცუდი სუნი არა აქვს, უბრალოდ ფუმფუხები აქვს. რაღაცა ნახე. რანაირი თხრერწი არის. ეს როგორ უნდა გავჭრათ? აბა და მე всё დავიწყე. ცხოველი რა. მზად მაქვს, აი. მე მგონია რომ იდეალურად გავჭერი. შეიძლება უფრო კარგადაც შემეძლო, მაგრამ 20 იფიქრებს და წააგებს მე. კაი, ჯერ არ ვაჩვენებ ჩემ შედეგს, რო არ შეშურდეს და არ მოიხოდოს. ის გიბეროს რადიუსი. აუ, მე მგონი მახარასი უფრო იდეალურია. იმდენი გაქვს აუ, რეები ყრია. ტონა ნახევრიანი, ნახე. ამას ტონა მოუმატა. შოკოლადებია. მიდი. დადე. 104 გვაქვს ხო? 107 104. ე 107 104. რამდენი უწევს 107 3. ჰა? შავი კატა, თარსი კატა, შავი კატა, თარსი კატა, შავი კატა. რა, ბევრია ბიჭო. ორი. ჯერ ერთი წამი ეს წესი არ დადე აქ. ორი არა ის. რამდენია? ორი. დარარარა. შენ იცი რომ ისე ვიგივე ქენი? რა? პატარა კუწი რომ მოაგლიჯე, ის დადე აქეთ მხარეს და ნაკლები იყო ეგ. მე დავინახე ეგ და არაფერი არ უთხარი. იმიტომ კაი, თავიდან ავწონი. არა, არა. ვაყურდებოდი, მოიცა, რომ რომელი მოიცა. იქნება მეთქი ნაკლები რა. არა, ოთხი მაინც. სამი თუ ორი მახარა გაიჩნდა წინ? დიახ. კი, ჯერ კი. 500 ლარი, მომეცი. ვაცადოთ. ჯერ ადრე ო ნახე რა კაია. არ ასწორებს. ამ ესეთი ახალი თუ გაქვთ წავიღებ. ეს გავავლებ ამას. აი. მახა ხო არ შეგცვა? ცირცული. ვაუ, ვაუ, იმიტომ დამიბერა? ჩანს აბა, მეთქი კონდიციონერი ჩართე გრისი? ესეთი რო სახლში მქონდეს ბიჭო, ესეთი ზაფხულები მოდის. მე მინდა შემოგთავაზოთ, სანამ ხელოსნები მილიონს იშოვიან და სანამ ადგილები აღარ იქნება, შეგიძლიათ ეხლავე გრის კონდიციონერი მოიკითხოთ მაღაზიებში. უამრავი გარანტიით. ხუთწლიანი გარანტიით. ხუთწლიანი გარანტიით. და იმიტომ რომ ძრავი აქვს. კი. შეიძლება გავცივდე. ეწებ დადექი რა. არა, არ წებდება. ბავშვობაში იყო ხოლმე რაღაცა თამაშო ფანჯარაზე მიაკრობდი და ტლუპ ტლუპ ტლუპ. ხო და რაც ეხლა შენ ხო აღარ ვრცხელა? არა, აღარ მრცხელა ვაფშე. ხო იმე ხო არ გამორთო, ხო არ გაცივდე. შეიძლება გავცივდე. აა და თუ სახლში გახვედი მანქანაში შენ ხო გულმავიწყე და დაგრჩა აპლიკაცია. ანუ უფროსავი თუ დამრჩა ჩართული? ხო, უფროსავით. შეგიძლია რომ კონდიციონერი გამორთო, ან კიდე პირიქით, თუ სახლში მიდიხარ და ენერგოეფექტურია, სახლში არ აწვეთავს. კონდიციონერი წვეთავს ხოლმე. გარეთ ყველა კონდიციონერი წვეთავს. აი აპლიკაციაში შედიხარ და რატო უშვენ ინსტინქტურად? აქედანვე შეგიძლია. რა ღირს, რა ღირს? ეს 10 ლარი, 120 ლარი. წინა მხარე, უკანა მხრიანად თუ გინდა რომ თან გააგრილოს 30%. აი ფულს ხო ხო უწუნებ რომ ფული არა მაქვს, რომ გადავიხადო კონდიციონერი და ეს. მე არ მაქვს კონდიციონერი. 10 ლარს ხო იხდი? 7-ს გადაიხდი. მე ვენტილატორით ვცხოვრობ. ვენტილატორი ისე როგორ მიყვარს? მეც ძალიან. Burn a bridge. Me and this money even tighter than a tourniquet. I used to have to work for it, now ეს ანუ ცუდი ფორმის ბროკოლი რატო შემხო და? მანახე? ბოჯოღები აქვს და შენ სასახისა. მიდი რა ლამაზი ხეა. ბონსაი. ბონსაი. აუ, აუ. არა და ეხლა კონდიციონერი ხო? ვაიმე როგორ აუ აუ აუ. აუ აუ. ვინ დაიძახე? ისა? ის არ უყურებ. ეს თითიც მიადე. რა სიცხოველია და რა არის? ან ცოტათი კი. არა მოიჭრა არის ეგ შეშემა, გაიჭრა სხვა რამეა. მადლობა. ძალიან კარგი დანაა. არა უშავს, არა, არა, სანტავი კი არა, შმანტავი კიდე ხო გაიჭრის და ბოლოს ერთიანად გადავაკრათ. მერე. მე არ მიყვარს პირველი რომ მე ვარ. აუ არ ეტევა ბოლომდე და არ დადო, არ დადო. დააბრუნე უკან. სულ გადებინებს პირველი, ჯერ თვითონ დადოს. აა. და მერე შენ. მიდი დადე, რაღაც დაპლანული აქვს წინასწარ? დადე მახა. მერე რაღაცები შალიჩე. ჰა? აა. დადე. რა შალიჩე? მიდი ახლა. მე ახ, მე რო ანუ მე რო რამის ჩალიჩი მინდოდეს, თავიდანვე ვიჩალიჩებდი. აი მე არაფერი შეჭემა ორი წამი ვიჭერ. ნახე როგორ მაქვს გაჭრილი. აუ, შეხედექთ ხო, იმენა. არა უშავს. რა არა უშავს, ბიჭო, ძვალი უჩანს. არა. არა. აუ იმენა, ბიჭო, ძვალი უჩანს, შეჩე რამე გადააკარით. აუ, ცუდად გავხდები, ბიჭო, იმენა. იტყვება არ მაქვს ეგრე გაჭრილი. აა, რა. ამოვაცალე ეხლა რაღაცები. აუ, რებს აკეთებ ბიჭო? რა, არაფერი აკლია ბიჭო. მომეცი აქ. არა, უკვე ამოვაცალა, მაგრამ. ეწუთი, მოიცი. 14 ქული. წესიურად დადე ეს. დადე? ბიჭო, ფოკუსნიკი ხარ შეჩე. იაუ, ჩემ მაწედებს ა. ვაიმე. იმენა. რამ გაგამწარა? 14 ქულა, კარგად. რაც არის რა. მოიცა ეს წამი, გადადებული არის. გადაგდებ ეხა. მოიცა სანამ დადებ. თუ გინდა არა, არა, არა. ნუ ეხლა უნდა მეთქვა ამოაკელი მეთქი, მაგრამ უარესი ზა ძალიან. ხო, მართლა უარესი ვიზა როგორც წინა ორზე. ეს წამი დავდო. ხომ მაქვს უფლება რომ მე დავდო. მიხვდი? ნორმალურად რო დავდო, შემიძლია? 14 გრამი დაფიქსირდა უკვე. შედეგი. აი, არა, ხო და ფანდურზე სად არის? აჰა, всё, აქ არის 180 და ისევ 14, კარგად. გადაწიე. 113, 112. 110. ბრავო. აი. ბრავო. მადლობა. ნამდვილად ღირდა ციცის გაჭრა. რა ყლევ ვემოვაგლიჯე ბიჭო ეს ერთი ცალი. ძალიან კაი. გველებს ხო არ დაგვიდებ? კი, გველებს და იმას, ჟირაფი იქნება გასაჭირო. გათავისუფლე. Tired of everything I hear, about to cut them leeches off, 'cause it's getting kinda weird. ქორსი. აუ მე ვეგეტარიანელი ვარ. არ ვარ ვეგეტარიანელი. ოკეი. ქონი და ძვალი. ოკეი. ძვალი რომ მოვაცალო? კაი, არ მოვაცლ. აზრი არ აქვს ხო? მაგრამ ამას მერე ძვალი რჩება დიდი. ხო, არა, მახუფლება? უავწორო. ამ შეიძლება გაქვს ვნახავ შეჩემა და. არავინ არ გენდობა, ხო ხედავ აი მინიმალურ რაღაც გამოძრევებასაც არავინ გპატიობს. აი, აწონო ხო შემიძლია ჩვეულებრივად დავდო ავწონო ხო? აი, ტაში! რა, აი, გადადო ორივეზე ერთად. აუ ესე წეღან ძალიან ბევრი თავწდი. დებილობას შვები, ეხლა მაგითი როგორ გაიგებ შენ ჩემ ყასაბა? ყასაბი? მე ვარ მაშინ მოვაშვებ, მე ვარ ნამდვილი ყასაბი. უკვე რა წლაზე უპირატესობას რა წლაზე პირველად? 165. არასწორად დავდე. რა. ესე იგი 196 და 165. საკმაოდ დაცდენილი ვარ, იმედია ეს უფრო უტვინოა ვიდრე მე. შენი. ორი გრამი. ორი გრამია სხვა. ეს ძვალმა ისმიქნა რომ ვერ გავტეხე. აუ ვინ არის ეს? აი, 4 3. გეგდოს ეხა ეგ. მოიტე, საფეტკი მოიტა, აბა. საფეტკი მომეცი. აუ, კალბასა იმენა არა, ჩვენ დასაბანები არ ვართ. აჰა. კაი, რა მნიშვნელობა აქვს? თვითონ ხელი გაიწმინდა. ის დაეზა. და კიდე ახალი მოიწ. ვაუ, კიდევ ერთხელ შემარყია. მამაჩემის ხსენების დროა, ეს არის ბეცონ სპორტი, რომელიც გვიდგას გვერდში და ეს ხორცი. გინდა? ნახევარი კილო ხორცი ვიშოვეთ. ფუ რაღაც ყროლიანი. მადლობა ბეცონ სპორტს იმისთვის, რომ ქალბატონი მაგდა აქ მოვიდა. Another beer, this shit gonna be the death of me. It's getting kinda clear, but it's okay. რაღაც ყროლიანი მოაქვს. არა, ძღნერი მოიტანა, უნდა გავჭრა ჩუმაზე მე ალბათ. ძღნერს არ გავჭრი. ეს რა არის? ეს გველია? ხო. ეს გველია? გველის კანია? რა ჯანდაბა! სნექი არის ძაღლის. არა, უსუნე რა მართლა, პროსტა გრძნობ. არა, პროსტა კარგად უსუნე. არაფერს არ უსუნე. მართლა ძაღლის სნექია? კი, მაგრამ თევზის ის არის. რა არის? თევზის კანი. ოკეი. ეხლა რო აალდეს. ბიჭო, გასინჯე რა. არ მინდა. მიდი დადე, კაი რა მნიშვნელობა აქვს. გამაჟღერე? 6 5. რა 6 5? 6 და 5 ერთი ისე განსხვავება. მსუბუქი არის შეჩემა. და მაგიტო არის. ეგეთი მსუბუქია? კი, 6 და 5. 6 7. რა? 7 7. პატრა, ცოტა შეუცვალე პოზიციას, რა მე. აუ, შენ პროფილი არ გიორგა და მაგიტო წააგე. რა უსაბართლობაა. კაი, ნუ გაკიდებ ყარს. ცხვირში რო ეგ გიდევს, ხელი მოკიდე და მესვს გაუსვი ეხა. აუ, მართლა კაი იდეა. გინდა სალფეტქი? ახალი. ეგ უნდა მომაწოდო ეხა. ცხვირიდან. ეხა ხო ეგრე გააკეთე და. აუ, ბოლოა? რას ქვია? რას ქვია წავაგე? ანუ სო მეტი შანსი აღარ მაქვს? აუ, გაგიჟდება ჩემი დედამყარ. ანუ ერთი ნივთი შეგვიძლია მოვიძიოთ მაქსიმუმ გაათავისუფლეთ. რას ქვია წავაგე ძმა? რა გაათავებ ორი ქულით წინა ვარ. წა. 500 ლარი ანუ წააგე. წავაგე? გინდა 250 250 გავიყოთ? არა 400 მინდა მე. ჩემი დე რა ნაგლია ბიჭო. ო მომეცი 400 ლარი. რა გინდა მითხარი და შენ რა ქვე ცხოვრობ და მე ბენზინი მჭირდება. ვაიცობაში უნდა გადავიდე. და რას გადმოდიხარ ხოლმე აქ? მოიცა, ანუ მართლა წავაგე? 100 ჭიკოს მანქანა ყავს თუ ვაიმე დავიხრჩვი. რას აკეთებ ბიჭო? არ მეგონა ესე მალე თუ წავაგებდი. ორჯერ წავაგე, ერთხელ კრეატორში, მეორე. ერთხელ კრეატორში წავაგე, ანუ ამასთან სულ ვაგებ, ამასთან ხო ვერ გავიხარე. ნო, მე გითხარით, შუაზე გავიყოთ მეთქი და არ გინდა. მე ვერიკო ქოროდაში რა ვიყავი, მანდაც ხო წავაგე. კი, მანდ აი ვერსად ვერ მოვიგე ვერაფერი იმენა. მანდ არა უშავს, ძაღლის საჭმელს წავიღებ რა. ქოროსთან მქონდა გამაზული და მაგიტო ვერ მოიგეთ. არა, სამაგეროდ 700 ლარი ხო მოვიგე მაშინ. მისმინე, აჩიმ დაგვიძახა მე და თიკას. აჩიმ და ქორო. და კითხვებზე მივხვდი, რომ კითხვები იყო გაადვილებული. იცი რატო? იმიტომ რომ ამათ გონიათ რომ გოგვები რახან ვართ, კითხვები და გაადვილონ. მართლა, აი უეჭველი ვიცი რომ გოგვები რო ვიყავით, გოგოები არა, გოგოების გამო არა. აა, ესე გაადვილეთ? თიკა და მაგდა რო იყავთ. ფუ! მის ფუ ძალიან არ მინდა, რატო აკეთებ ამას? ძალიან ცუდი სუნი აქვს მართლა. შენ არ მოგვის შენ იმათ წეღან რა გააკეთე, იცი? საფეთქელო მის ხო მოიწმინე სულ ხე. რა და მომეცა მე და მექანიკურად მართლა ძალით არ მიქნია. ხო, კითხვები მაგიტო იყო გაადვილებული. ხო. რატო იყავარ კითხვები ნუ ან TikTok ინფლუენსერებზე ვაადვილებ. ანუ გონიათ რომ შუტერები ვართ, ხო? გონიათ არა. გონია არის ადამიანი რო არ არის და რო აბრალი რაღაცას და რო არის? სხვა შორის მე მოვიგე 50 ლარი ვერც ეგეც ვერ მოვიგე 10 ლარი. მართლა? რა წავაგე. რა კითხვა? რა 10 ლარი ოღონდ ჩემ დროს იყო კითხვები, აი რავი, მოსიძე იჯდა და ის ნახევარი ბროლის ბუ. აა, რთული კითხვები იყო მართლა? აა, ხო. რაღაცები მცვივა. ამაებს შეხედე. ამას რაც ქონდა, ყველაფერი ზედ გვაყრია. აქეთაც არ ვიცი, შენ დამაყარე? თუ მე მგონი ხელებს პროსტო რო ვშვები, ესე იყრება. შეიძლება. ჯიმ, ქალი ჯიმ ქერი არის, ანუ. აი მე, არა, უეჭველი მაგის გამო. გაიყვანეთ. გაიყვანეთ ესა, გაიყვანეთ. ბოდიში მაგდა. კიდე ერთხელ ზუსტი აღმოჩნდი. არ მე მეგონა რომ მეტი შანსი მქონდა და დიდად არ მოვინდომე რა. თითიც ძალიან ტყუილად გავიჭერი. წააგე. ეს მინდოდა რომ შენ ენაზე ამეხსნა ეს. შეგიძლია ეს გააკეთო ისე? აი ეს რო ქნა. ტრაკზე რომ მოცხო შენ თავს. სახეზე გიყურებდი ეხლა და ეგ სახე აუცილებელია რომ გავაკეთო, რომ შენ გამოგდის ეგრე. ანუ გაიღიმე და პროსტა ქენი ანუ მოიცა, ეხლა იქითა პროფილს აჩვენებ ხალხს. აბა აქითა პროფილს არა, აქითა პროფილი არა. მიდი ხო გააკეთე. აა, ვერ ვიგებ რას, ანუ ხო უნდა აღვიქვავ რას მეუბნებ და ვერ აღვიქვავ რას მეუბნებ. მოკლედ, მოდი, ანუ ამას აკეთებ ტალღას მეორე ხელით, მეორე ხელით. ეს და ეხა ამას ხო გააკეთებ და მერე ტრაკი და ხელი ერთად წაიღე. ესე. აა, შენთვის მარტივია, იმიტომ რომ მარჯვენას აკეთებ. ბიჭო, რა მნიშვნელობა? მე ცაცია ვარ, მარცხენა ტრაკი ვაფშე არ ამიწევია კი არა. კაი, იყოს ეგრე. მარჯვენა ვარ განვითარებული მე. მიდი, აბა გააკეთე. 6, ესე იგი, თვლა გვაქვს ესეთი, 1 და ორზე დაარტყი. 7? ეს ესე გააკეთე, ესე. ანუ 1 თავზე გადაიტანე და ორზე აი ეგ ყოჩა. კაი, ეხა დაგვითვალე კობა. 6.